საქართველოში ხვალდღის მეორე ნახევრიდან ამინდის მკვეთრი გაუარესება ამოსალოდნელი გარემოსა და ბუნებრივი რესურსების დაცვის და რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის სამინისტროები აღნიშნულთან დაკავშირებით ერთობლივ განცხადებას არცელებენ, რომელშიც შესაბამის უწყებებს მობილიზებისაკენ მოუწოდეს. გარემოს ეროვნული სააგენტოს ინფორმაციით, ხვალ საქართველოს ტერიტორიაზე გავრცელებას იწყებს ბალტიის ზღვიდან გადმონაცვლებული ციკლონი და მასთან დაკავშირებული შედარებით ცივი და ნოტიო ჰაერის მასები. აღნიშნული სინოპტიკური პროცესი გაგრძელდება 5 სექტემბრის გვიან საღამომდე და გამოიწვევს დასავლეთის მიმართულების ქარის გაძლიერებას, აერის ტემპერატურის მკვეთრ დაწევას. დასავლეთ საქართველოში ზოგან ძლიერ წვიმებს, ზოგან სეტყვას, ზღვის ძლიერ ხელვას და ცალკეულ მდინარეებზე ძლიერ წყალმოვარდნებს. გააქტიურდება ღვარცობი და მეწყერსაშიში უბნები. ამინდის ცვალებადობასთან დაკავშირებით მზადყოფნაში აჭარაში არსებული შესაბამისი სამსახურებიც, თუმცა აჭარის საგანგებო და გადაუდებელი სიტუაციების მართვის სამსახურში აცხადებენ, რომ ვითარება პანიკის საფუძველს არ იძლევა. ორგანიზაციები მზად არიან, რომ რამე მოხდეს, ნებისმიერ დროს გამოცხადდებიან და ნებისმიერ დროს ვიქნებით მზად დავეხმაროთ ადამიანებს. რო ვთქვა კონკრეტულად, რომ აი ძალიან საგანგაშო არის სიტუაცია, მეთქი ამას ვერ ვიტყვი, შესაძლებელია ამ ციკლონმა აგვიაროს, შესაძლებელია საერთოდ არაფერი არ იყოს, შესაძლებელია იყოს, რა თქმა უნდა. გამოდან საქართველოში გავრცელდება ბალტიის ზღვიდან გადმონაცვლებული ციკლონთან დაკავშირებული შედარებით ცივი და გრილი ნოტიო ჰაერის მასები, რომლებიც გამოიწვევენ დასავლეთ საქართველოში და აღმოსავლეთ საქართველოში, ანუ მთელ ტერიტორიაზე, საქართველოს მთელ ტერიტორიაზე წვიმას, და დასავლეთ საქართველოში ზოგან შესაძლებელია ძალიან ძლიერიც იყოს ეს წვიმა. გაძლიერდება ქარი, ზოგან სეტყვაც არის შესაძლებელი. მდინარეებზე მნიშვნელოვნად მოიმატებს წყლის დონე და ზოგიერთ მდინარეზე შესაძლებელია ძლიერი წყალმოვარდნაც და გააქტიურდება ღვარცობსაშიში და მეწყერსაშიში უბნები. წყდილება რო გავაფრთხილოთ ადგილობრივი თვითმართველობები, მათ გაეგზავნათ ინფორმაცია მოსალოდნელი წყალუხვობის შესახებ, რომ იყვნენ მომზადებულები შესაბამისი სამსახურები, როგორც ადგილობრივი თვითმართველობის, ასევე სამაშველო სამსახურები, რათა ესეთის არსებობის შემთხვევაში დროულად დაიწყოს ღონისძიებები.